ეს ზანგური ყველა დაკავებული როლიდან მოხსნელია, მანამდე კულტურის მინისტრმა მსახიობს თეატრის დატოვებისაკენ ნინოცა მაყაშვილს კი გამოძიებასთან თანამშრომლობისკენ მოუწოდა. ჩეხება რობერტ სტურუას, მისი გათავისუფლება არ იგეგმება. კარგი იქნება თუ ამასობაში ის დღესვე სასწრაფოდ დატოვებს თეატრს. კულტურის მინისტრს ამ შინაარსის განცხადების გაკეთება მას შემდეგ მოუხდა, რაც არც თავად ძალადობაში დადანაშაულებულ ბესო ზანგურსა და არც რუსთაველის თეატრს მსახიობის სამსახურიდან წასვლის შესახებ გადაწყვეტილება არ მიუღიათ. კაცრი და ამავდროულად სამართლიანი იყო თეატრ ლუკიანი რუსთავი ორის ტელეწამყვანის და მისი ყოფილი მეუღლის საქმის შეფასებისას. მე მინდა მას ვუთხრა, რომ ითანამშრომლოს საგამოძიებო ორგანოებთან, ვინაიდან ეს სხვა გოგოების, სხვა ქალების უფლებების დაცვისთვის არის უკიდურესად მნიშვნელოვანი. ბატონ რობერტ სტურუასთან დაკავშირებით მე პირდაპირ გეტყვით, როგორც კულტურის მინისტრი, რომ მისი გათავისუფლება არ იგეგმება. კულტურის მინისტრის განცხადებიდან რამდენიმე საათში ბესო ზანგური რეპერტუარის ყველა როლიდან მოხსნეს. ის თეატრში რჩება, თუმცა გამოძიების დასრულებამდე სცენის მიღმა და კულისებში. ბრძანებას თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი აწერს ხელს, რობერტ სტურუას გადაწყვეტილებას სოციალურ ქსელში თავად ზანგური ეხმაურება. როგორ მაინტერესებს ჩემი სისხლის ფასად გადარჩენილ თეატრში? ჩემი სისხლის ფასად ნათამაშებ შვილივით როლებს, რომელი რომ აგიხსნათ, ამაზე დიდი დარტყმა მსახიობისთვის არ არსებობს. ამას არტისტები მიმიხვდებიან. ეს გაგდებაზე უარესია, მინდა იცოდეთ, გაიხარეთ. რუსთაველის თეატრის მსახიობი ლელა ალიბეგაშვილი ბესო ზანგურზე საჯარო საუბრისას მხატვრული ეპითეტების გამოყენებას არ ერიდება. პიროვნება, რომელზეც უარყოფითის მეტი სათქმელი არაფერი მაქვს. მსახიობმა ამ სიტყვებით ყოფილი ცოლის მხრიდან ძალადობაში დადანაშაულებულ ზანგურზე ფაქტობრივად მთავარი სათქმელი თქვა. მისი მიზეზით მე 2017 წელს წამოვედი სპექტაკლიდან, მისი წრე გადასული თამხედობის და უზრდელობის გამო. არაპირადად ჩემს მიმართ, არასაერთოდ უკვე ეს იყო თეატრისთვის სამარცხვინო. მსმენია, რომ არაერთგზის მოუწია დეპოში თეატრშიც. ეჭვი არ მეპარება, რომ ნინოცა რასაც ყვება, ეს სიმართლეა. ნინოცა მაყაშვილის აღიარება ოჯახური ძალადობის მსხვერპლი ქალებისთვის შესაძლოა იმის მაგალითი გახდეს, რომ დამნაშავის ფრთხილებაზე საუბარს აზრი ყოველთვის აქვს. ქალთა უფლებებზე მომუშავე ორგანიზაციებში ფიქრობენ, რომ იმ ფონზე, როცა ქვეყანაში სამწუხაროდ მოძალადის მიმართ ლოიალური განწყობები ხშირია, ტელეწამყვანის გამბედაობას თვისთვის შესაძლოა დახურული სივრციდან გამოსვლის შანსი გახდეს. 11 წლის მერე იქნებოდა და 25 წლის მერე ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. ეს ტრავმა ადამიანს მიყვება ამ მთელი ცხოვრება. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ შემთხვევაში ნინოცას განცხადება მისი რეაბილიტაციისთვის და ალბათ იმისთვისაც, რომ სხვა ქალებსაც მისცეს მაგალითი, რომ არ გაჩუმდნენ. სად უნდა იყოს მოძალა და კანონს რომ დავანებოთ თავი, ალბათ ყველამ უნდა ვაგრძნობინოთ ამ ადამიანს, რომ იგი არის მოძალა და რომ ეს ცუდია და მან უნდა ეცადოს, შეცვალოს თავისი თავი. რას აპირებს ბესო ზანგური? მისი სამომავლო გეგმები ამ დრომდე უცნობია. მიუხედავად იმისა, რომ თავად მსახიობი მორალურ პასუხისმგებლობას არ შეუწუხებია, თეატრმა ის როლებს დროებით ჩამოაშორა.